Ძალიან მიხარია რომ დამხვდა ესეთი გალამაზებული და ესეთი გაბედნიერებული ზუგდიდი. Ну, ჩემია სამეგრელო, ჩვენია სამეგრელო. Მე გარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მიიღებთ სიამოვნებას დღევანდელი კონცერტით. Პროგრამა არის მრავალფეროვანი და ძალიან საინტერესო. Ავს აღსანიშნავი სტუმრები, რომელიც შეასრულებენ სხვადასხვა სტილის მუსიკას და გონი ჩვენ მზად ვართ, რომ დავიწყოთ ჩვენი კონცერტი. Ინა. Машасе, Фридрих Шопенის, კერცო ნომერი 1, როიალთან ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი, ალექსანდრე კორსანტია. საერთაშორისო ფესტივალის აღდგომიდან ავაღლებამდე ზუგდიდის კონცერტი და ახლა სცენაზე ვთხოვთ ბოსტონის ახალი ინგლისური კონსერვატორიის სტუდენტს თამარ შალვაშვილს, პროფესორ ალექსანდრე კორსანტიას კლასი. შესრულდება ფერენც ლისტის ტრანსკრიფცია ბელინის ოპერიდან ნორმა.
მოგესალმებით სოპალას, ზუგდიდისა და ცაის ეპარქიის და ჩვენი ქალაქის საზოგადოების სახელით. მე ძალიან დიდ მოდის მოგიხდით ჩემი ასეთ ტემბრისათვის. უღრმესი მადლობა მინდა გადავხადო დღევანდელი საღამოს მონაწილეებს. ეროვნული სკოლისა მის სამხატვრო ხელმძღვანელს, ბატონ ალექსანდრე ბორსანტიას, რომელიც ჩვენი კუთხით შვილი მზადდება და უკვე ათეული წლები არის ჩვენში მოვაწეობს, მაგრამ ქართული სული, ქართული გენი, ქართული ის დიდი ბუნება, რომელიც ჩვენ თვითონ ჩვენთაგან შედევს, ეს კიდევ ერთხელ წარმოჩინდა ძალიან მცირე საზოგადოების წინაშე, რომელიც ესე ჩვენ შევიყარეთ და კიდევ ერთხელ ვფარობთ ავდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის დღეებით და კიდევ უფრო მეტად ვამაყობთ, რომ ჩვენს ქვეყანას ყავს ასეთი სასახელო შვილები, როგორც ბატონი ალექსანდრე ბორსანტია ბრძანდება, რომლის დიდი სულის კვეთებით, დიდი შრომი მოეწყო ეს დღევანდელი საღამო და მადლიერებას გამოხატავთ ბატონ ალექსანდრე თქვენს წინაშე, მადლიერებას გამოხატავთ თქვენი მოსწავლეების წინაშე, ქალბატონ ელენე ბერიევას, ქალბატონ თამარ შავდაშვილის მიმართ, რომლებმაც ასე ბრწყინვალედ შეასრულეს ეს ნაწარმოებები, რომლებიც მათ ეს ზუგდიდის საზოგადოების წინაშე შეასრულეს.